თქვენ უყურებთ არგუმენტებს ჩვენი სტუმრები არიან პავლე კუბლაშვილი და ლევან მეფხვაძე. მოგესალმებით ბატონო პავლე, მოგესალმებით ბატონო ლევან. ბატონო ლევან, პირველი შეკითხვა მექნება თქვენთან. როდესაც გიორგი თარგამაძე რამდენიმე კვირის წინ იყო პირდაპირ საუბრის სტუმარი, მან ჩემს ეთერში ასეთი რამ განაცხადა. იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო ცვლილებებში არ გაითვალისწინებენ და არ გაზრდიან პარლამენტის როლს, ქრისტიან დემოკრატები ამ პროექტს მხარს არ დაუჭერენ. გაიზარდა დღეისათვის პარლამენტის როლი მოცემულ საკონსტიტუციო წესში. ჩვენი მოცემულობა წინასწარი იყო ესეთი, ჩვენ ვაყენებდით კონკრეტულ საკითხებს, რომელიც უკავშირდებოდა პარლამენტის უფლებამოსილებებს, უკავშირდებოდა პრეზიდენტის უფლებამოსილებებს, მთავრობას და ვთილობდით მეტნაკლები ბალანსი მიეღო. ჩვენი პროგრამა მაქსიმუმი რის მიღწევაც გვინდოდა, სამწუხაროდ მიღწეული არ არის, აღიაროთ და ეს საბოლოო გამოცდასკვნის სიტყვაში ჩვენ თქვით, რომ ბუნებრივია ჩვენთვის იდეალური იქნებოდა პარლამენტის როლის გაცილებით მაღალი ეს თქვა მინიჭება, ვიდრე ეს დღევანდელ კონსტიტუციაში არის, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ამ რეალობაში უფრო რეალისტები რო ვიყოთ, მივახცეთ იმის, რის მიღწევაც შეიძლებოდა. მე გეტყვით რატო, იმიტომ რომ ჯერ ერთი მე არ მინახა სხვას რამე დავაბრალო, მაგრამ ფაქტია თვითონ პროცესს რო განვიხილოთ, ეს წელიწად ნახევარი აღმოჩნდა, რომ ჩვენ და ხელისუფლება დაურჩით ამ კონსტიტუციასთან მიმართებაში ძირითადად ორ პოლიტიკურ ძალას თქვა ერთიერთზე. ეს იყო დიდი შეცდომა, როდესაც 22 პოლიტიკური ძალიდან 16-მა თქვა უარი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში მონაწილეობაზე და ბაში როცა ნაწილმა მერე უკვე ბოლოს პარლამენტში განხილვის დროს გადაწყვიტა უცებ საკუთარი პოზიციები გამოეხატა ამ კონსტიტუციას მიმართებაში და მეორე ეტაპი არჯობდა ჩვენ ეხა გეტყვით ამ შემთხვევაში აღმოჩნდა უმრავლესობა ასე თქვა თამაშგარემ მდგომარეობაში უმრავლესობა თამაშგარემ მდგომარეობაში არ აღმოჩნდა უმრავლესობა აღმოჩნდა იქ სადაც არის უბრალოდ ჩვენ აღმოჩნდა თამაშგარემ მდგომარეობაში მივიღებით იმ კონსტიტუციას რომელიც სუდი იქნებოდა, იმაზე უარეს იქნებოდა, ვიდრე შემოტანილი პროექტი იყო და მე გეტყვით, ძალიან ბევრი ნორმა იყო, ძალიან ამაზე ბატონი პალიკო გეტყვის ალბათ, ან იტყვის რომ არაო, მაგრამ ფაქტია რომ მოლაპარაკებების დროს როცა ჩვენ უცხეთ მაგით და ძალიან ბევრი ნორმაზე იყო საუბარი, რომ მოდი ეს ხო არის შეცვლილი, მაგრამ კიდევ გავაუმჯობესოთ, მივიღებთ იმას, რომ თუკი ჩვენ რაღაც კონსენსუს ვერ მივახცეთ, მაგრამ ამაზეც ამოვიღებთ დროს და რეალურად რას მიაღწიეთ? ფაქტი ერთია, ბატონ პალიკოსთან გადავალ. მე გეტყვით, ფაქტი ერთია, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ არ უნდა გაგვიმეორო შეცდომა, რომელიც 2008 წელს ოპოზიციამ მოდი პირდაპირ თქვა დაუშვა, როცა რაღაცა კონსენსუსი არსებობდა რაღაც საკითხზე არ შევიდნენ და მე ხელისუფლებამ კონსენსუსი ცხადია გამოცხადა, რომ ერთი მხრიდან იყო პოზიცია, რომ მოდი უჩემოთ მიიღე ხო შევთანხმდით, მეორე მხრიდან იყო პოზიცია, მოდი და ერთად უყაროთ კენჭი. არ მივიდნენ და ხელისუფლებამ უარესი გააკეთა და საბოლოო ჯამში მაშინ გადაწყდა ის პარლამენტი, ერთპარტიული პარლამენტი, რომელიც დღეს გვაქვს. გასაგებია, მაგრამ ბატონო ლევან, ვიდრე გადავდოდე ბატონო, ერთი შეკითხვა მოკლე პასუხი მინდა უღონ. რა პრინციპულ ცვლილებას მიაღწიეთ, რამაც მოგცათ თქვენ სტიმული, რომ მხარი დაგეჭირათ ამ ცვლილებებს? ჩვენი პრინციპული ცვლილებები იყო: ერთი, პრეზიდენტის დისტანცირება პოლიტიკური პარტიისგან, ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის დასაწყისი პროცესი, იმიტომ რომ შეიძლება პოლიტიკური კულტურა ჯერ არ აქვს, მაგრამ ჩანაწერის გაჩენა უკვე ნიშნავს იმას, რომ ის შემთხვევები, როცა 20 წელი ესე გვაქვს და პარტიის ლიდერი არის პრეზიდენტი. რაც სამწუხაროდ მნიშვნელოვანი თქოს ეს პირველი, მეორე მიუყვები ორგანული კანონის დატოება, რომელიც პირდაპირ ქონათ გადაწყვეტილი, რომ უნდა ამოღებულიყო და რატომღაც მიაჩნდათ, რომ პოლიტიკური კონსენსუსი რაღაც კანონზე არ შეიძლება არსებობდეს და ერთ პარტია უნდა იღებდეს გადაწყვეტილებებს, ანუ ეს ორგანული კანონი დარჩა. ამას მოყვება ის, რომ ის ვადები, რომელზეც იყო მითითებული კონსტიტუციაში დაახლოებით სამ თვემდე იყო გაჭებული, რასაც ვენეციის კომისიაც საუბრობს, უნდობლობის პროცესი, რომელიც აღიძვრება პარლამენტში, ამას მოაკლდა დაახლოებით 1 თვემდე. რამდენიმე დღე არა, ეს 1 თვემდე მოაკლდა და პროცესი შეიკუმშა შედარებით. ბუნებრივია, ეს არ არის იდეალური ვარიანტი, ასე ვთქვათ, იმასთან შედარებით, რაც ჩვენ გვინდოდა მიგვიწევა. ეხლა ბატონო პავლე, თქვენს მოგეცემათ. მოგეცემათ იგივე დრო. მაგრამ ისეთი ფუნდამენტალური საკითხი, როგორც არის დაუშვათ პარლამენტის და ყველაზე მთავარი, ხო, ბოლოს. რასაც მიაღწიეთ? მოდი, რომ ყველაზე მთავარი ისეთ მივცეთ საუბრის საშუალებას. 2013 წელს იცით, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ შედის კონსტიტუცია ძალაში. თავიდან ვამბობდით, რომ ცუდია, მაგრამ ბოლოს ამაზე ეს საუბარია, მაგრამ რასაც მიაღწიეთ არის ის, რომ 2012 წელს პარლამენტის არჩევნების შემდგომ პრეზიდენტი არ იყო ვალდებული, გადაეყიდებინა მთავრობა. ამ ჩანაწერით პრეზიდენტი იძულებულია შემოიტანოს თავრობა ნდობის მოსაპოვებლად. გასაგებია, ბატონო პავლე, დაიჭადრეთ. სხვადასხვა ოპოზიციის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბოტიში, ბატონო ლევან, დიდი ბოტიში. მნიშვნელოვანი აი ეს ეკნება საშუალება კიდევ საუბრის დღევანდელ გადაცემაში. ბატონო პავლე,
ის დათმობები, რომლებიც ჩამოთვალა ბატონმა ლევანმა, რამდენად პრინციპული იყო თქვენთვის? მტკივნეული იყო ამ დათმობებზე წასვლა უმრავლესობის? Მოდით ესე თქვა, აქ არ არის ზემოზე საუბარი, რა იყო მტკივნეული რა. ბუნებრივია, ყველა ის საკითხი, რომელზეც ჩვენ გვქონდა მსჯელობა, პრინციპული იყო ჩვენთვის და მნიშვნელოვანი იყო. სხვაგვარად ალბათ არც მოხდებოდა ამ კონსტიტუციურ ცვლილებებში. Მე ვფიქრობ, რომ ეს თემები, რომელზეც დღეს ესე საუბრობთ, ეს შეიცვალა, მაგრამ არა, სხვა რაღაცები ხო დარჩა კიდე. Თქვენ რომ თუ გაიხსენებთ, თქვენ გადაცემაშიც იყო, მე მგონი, რამოდენიმეჯერ სხვა ეთერებშიც იყო, როდესაც პირველად ეს კონსტიტუციური პროექტი გამოქვეყნდა, მაშინ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ რატომ არის ეს კონსტიტუციური ცვლილებები დამღუპული. რადგან იყო საუბარი თავიდან და ეს არაერთი სიუჟეტი იყო სხვა შორის ამ ტელეკომპანიის ეთერში, სხვა ტელეკომპანიებშიც, ჩვენი ოპონენტები, აქ არ არის საუბარი საპარლამენტო ოპოზიციაზე, ბატონ ლევანის მათ შორის, მაგრამ სხვებიც ამბობდნენ, რომ თავარი რაც მტკივნეული იქნება ამ კონსტიტუციის მიღების შემდეგ, იქნება ის, რომ ორგანულ კანონი გაუქმდება და აი ეს მუდმივი რიტორიკა, რომ ხალხს ორგანულ კანონს გვართმევენ და რაღაცა ესეთი ისტერიული ფონის შექმნა, ბუნებრივია, ჩემთვის იყო ცოტა უცნაური, მაგრამ ჩვენ ამ ნაბიჯებზე წავედით. ჩვენ წავედით კომპრომისის გზით. კი ბატონო, მე დღესაც მიმაჩნია. არიყო ადვილი, ნამდვილი. მე დღესაც მიმაჩნია და ყველა იმ იურისტს, რომელიც მონაწილეობდა ამ კონსტიტუციური ცვლილებების განხილვაში, უმრავლესობის წევრებს, დიახ. და მათ შორის არა მხოლოდ უმრავლესობის წევრებს, მათ შორის მეცნიერთა იმ ნაწილს, რომელიც სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში იყო, ნაცნობი მიაჩნია, არის ზიარებდა ვენეციის კომისია, ბატონო პალიკო. ეს კომისიას განსხვავებული მოსაზრება. არა, არასწორად ნუ მოახდენთ. არა, არა, არ ვახდენთ, არასწორად, ბატონო ლევან, და არ გაწყვეტინებდით, თქვენც თუ არ გამოწყვეტინებთ, კარგი იქნება. რა შეიძლება, არა, არ შემკავს ნამდვილად, უბრალოდ ჩემთვისაც, როგორც იურისტს ეს ხო ძალიან პრინციპული, მიმაჩნია, რომ ორგანულ კანონი არ უნდა არსებობდეს და რაღაც უფრო ძლიერი, უფრო მაგარი კანონები, ასე ვთქვათ, და ცოტა უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი არ არსებობს კანონი, კანონია და ერთ დონეზე უნდა იყოს. მაგარი არა, უფრო მეტი კონსენსუსი ჭირდება. შეიძლება რომ დავასრულო ჩემი აზრი, იმიტომ რომ ბატონო ლევანი მოწურებულია საუბარს, ვიცი, მაგრამ მაინც დავასრულოთ ხოლმე ჩემას. რატომ არ მიეცი პარლამენტში მასალა? მაგრამ ყოველთვის აქვს, მაგრამ ბატონი ლევანის ეს ვთქვათ ემოციები ამოუწურავია და ამიტომ ყველგან გამოხატავს. მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ მათ შორის იგივე ვენეციის კომისიის ექსპერტებიც ამბობდნენ, რომ ამ ფორმით არც არ არის ნამდვილად, რომ ესეთი განსხვავება იყოს და უპირატესობა ქონდეს. სადაც არის ორგანული კანონი, კონსტიტუციური კანონის რანგში აყვანენ, სხვადასხვა მოდელები აღოთ, ესეთი არც არ არის. კი ბატონო, რახან ესე გამოცხადდა ესეთ თემათ, რომ აი ხალხს არ წაგვართონ ორგანული კანონი და დავიცვათ ჩვენი ორგანული კანონის რანგი. კი ბატონო, მოწავედით ამ შემთხვევით რა ვიცი. ამის შემდეგ იყო რამოდენიმე დღის განმავლობაში საუბარი იმაზე, რომ პარლამენტი იქნება საშინელ მდგომარეობაში ამ ცვლილებების. რატო? იმიტომ რომ პრეზიდენტს ექნება რეგარეშესის მოწვევის უფლება, იმიტომ რომ პრეზიდენტს ექნება საკუთარი ინიციატივის, საკანონმდებლო ინიციატივის წარდგენის უფლება, იმიტომ რომ პრეზიდენტს ექნება თავისი ინიციატივის რეგარეშე განხილვასთან დაკავშირებით მოთხოვა, ბატონო ლევანს ახსოვს ეს ყველაფერი. ეს არ იყო მხოლოდ პარლამენტში, ხო არა საპარლამენტო ოპოზიციაში პირველ რიგში, განსაკუთრებული ეს თქვი აჟიოტაჟი ამასთან დაკავშირებით და იყო საუბარი იმაზე, რომ აი თურმე რატო უნდა, თუნდაც რომ პრეზიდენტიც რაღაც ფორმით აცხადებს ზეწოლას პარლამენტზე კანონშემოქმედებით საქმიანობაში. კი ბატონო, ამაზეც ვიმშეთ. ესეც მათ შორის, სხვა შორის, ვენეციის კომისიის ექსპერტებსაც ჰქონდათ ამაზე საუბარი. თუმცა იგივე საკანონმდებლო ინიციატივაზე ისინი ამბობდნენ, რომ ეს არ ცვლის ახლა პრეზიდენტს ექნება თუ არა განსაკუთრებული სიძლიერე, ეს პრეზიდენტს არ არის. მაგრამ რახან ესეთი ფონი შეიქმნა, კი ბატონო, აქაც შემხვედრი ნაბიჯები გადავდგით. იყო საუბარი სხვა თემებზე, მაგალითად სამხედრო სფეროში ხომ არ გამოიწვევს ეს დაპირისპირებას, ამაზეც იყო აჟიოტაჟი, რომ ეს იქნება მუდმივი კერა დაპირისპირების მთავრობასა და პრეზიდენტს შორის. კი, ეს იყო და ბატონ ლევანის კოლეგა ბატონ ლალიაშვილი ამას საუბრობს, როგორ შეიძლება პრეზიდენტს ჰქონდეს მარტო უფლება, რომ დანიშნოს. არა, როგორ შეიძლება, მაგრამ კარგი არ აქვს, მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს ბოლოს. ხო, უნდა იყოს კონტრასიგნაცია პრეზიდენტს. აქაც წავედით შეხვედრის ნაბიჯები. ჩვენი მიზანი არ იყო, რომ რაღაც თქვათ კანზე გამდგარი ეკავით და გვეთქვა, რომ აი მოდი ახლა ეს კანონპროექტი ხო დაიწერა, სახელმწიფო კონსტიტუციო კომისია მიმუშავა. მოდი ახლა მივიღოთ ისეთ როგორც არის. ეს არ იყო ჩვენ ის. ჩვენ ვცდილობდით, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი გაგვეცხადოს და თანამოაზრე ამ კონსტიტუციურ პროექტთან დაკავშირებით. ნაწილთან მიმართებაში მოხერხდა ეს და მათი პოზიცია დაფიქსირდა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ ამაში ვერ ვთანხმდებით. არის ნაწილი პოლიტიკური სპექტრის, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს ეს პროცესი, რა იქნება, როგორი იქნება კონსტიტუცია, როგორი იქნება, მაგრამ არ მიიღოთ. მაგრამ გადადეთ შემდეგისთვის განხილვები. მაგრამ მოდი კიდე ერთი თვე დავიცადოთ. ბატონო პავლე, ერთ-ერთი პრინციპული, ასე ვთქვათ, პრეტენზია, რომელიც ჰქონდა ოპოზიციას, სხვა შორის როგორც საპარლამენტოს, ისე არასაპარლამენტოს, იყო ის, რომ
ეს პროექტი არის ასე ვთქვათ ერთ ძალაზე, ერთ პოლიტიკურ ძალაზე მორგებული. ბატონო ლევან, დღესაც ასე მიგაჩნიათ, რომ თელი პრობლემა ამ კონსტიტუციის პოლიტიკურ ძალაზე. ამ კონსტიტუციის მე ზოგ მე უფრო გვერდიდან შევხედავ და გეთქვი ცოტა სხვანაირად, იმიტომ რომ მე რაც დავაკვირდი თვითონ ხელისუფლების მხრიდან დებატების დროს და იგივე ჩვენი კოლეგა პარტიების მხრიდან პირდაპირ ჩანს, რომ ეს პრეტენზია ნაწილი, არა, სხვა რამის გეუბნებით, ნაწილი ხელისუფლების, თქვათ, ანუ ერთი ნაწილი ხელისუფლების ერთი უბრალოდ ერთი მხარე ხელისუფლება, ანუ ამ კონსტიტუციას უყურებს, როგორც თავის 2012 წელს აპრიორი მათ გამოიმარჯვეს და თავის თავზე უთავყურებენ, აი მე როგორც პრემიერი, მე რა უფლებამოსილებები შეიძლება მქონდეს, მე როგორც თავრობას, ანუ თავის თავზე უყურებდნენ ამას ყველას. ასე იყო ბატონო. მთელი პრობლემა ასე დავთავრეთ, ეგა. მთელი პრობლემა ის იყო, რომ მეორე ნაწილი ჩვენი კოლეგები პარტიები ასევე ამობდნენ.